საქართველოს გარემოს დაცვის სამინისტრომ მეხუთე უწყება გახდა, რომელიც ქვეყნის საერთო ელექტრონულ სისტემაში ჩაერთო. სელი ოფიციალური დოკუმენტაციისა და ინფორმაციის გაცვლას ამარტივებს არა მარტო უწყებებს შორის, არამედ რიგით მოქალაქეებთანაც, მთელი ქვეყნის მასშტაბით. საქმის ელექტრონული წარმოება განსაკუთრებულად გაამარტივებს პროცედურებს რეგიონებში. პირველ რიგში იუსტიციის სამინისტროს და საჯარო სამსახურის ბიუროს დამსახურება, ძალიან ბევრი იშრომის იმისთვის, რომ ჩვენ სამინისტროში დანერგილიყო ეს პროექტი. ალბათ ჩვენ სამინისტროს თემატურად ყველაზე მეტად ეკუთვნოდა ის, რომ ელექტრონულ წარმოებაზე გადავიდეთ და ქაღალდი დავზოგოთ ელემენტარულად. ეს პროგრამა საშუალებას მისცემს მოქალაქეებს, რომ მათ მიერ გაგზავნილ წერილებზე მათ უფრო მოკლე ვადებში მიიღონ პასუხი სამინისტროებისგან. განსაკუთრებით ეს ეხება დიდ სამინისტროებს, იმ სამინისტროებს, რომელსაც აქვთ რეგიონული დანაყოფები და სადაც ურთიერთობა წარმოებს წერილების და სხვადასხვა კორესპონდენციების სახით. პროგრამაში მუშაობა ძალიან აადვილებს უწყებებს შორის კოორდინაციას და რაც მთავარია, უფრო სწრაფი, მარტივი და უფრო ხარისხიანი ხდება ეს დოკუმენტური.